ლამაზი ჩანთა ბევრი ქალის სუსტი წერტილია. ისინი ყველგან და ყოველთვის დაატარებენ ამ განუყრელ აქსესუარს. ჩანთა, ეს არის ქალის პატარა სამყარო, გასაიდუმლოებული ადგილი, რომელსაც მხოლოდ და მხოლოდ ფლობელისათვის ეხდება ფარდა. შუა საუკუნეებში ვერც ქალები და ვერც მამაკაცები ვერ ხედავდნენ იმის აუცილებლობას, რომ მუდმივად თან ეტარებინათ სხვადასხვა წვრილმანები. სახლიდან გასვლისას ისინი იღებდნენ რამოდენიმე მონეტას, რომელსაც დებდნენ სპეციალურ პატარა ტომრებში. ტომრებს მამაკაცები ქამრებზე იმაგრებდნენ, ხოლო ქალებს ზონარზე ჰქონდათ გამობმული. მსგავსი ტომრები მოდაში რენესანსის ეპოქამდე იყო. შემდეგ მოდური ნივთების მოყვარულმა ლუდოვიკო მე-14-მ ბრძანება გასცა, მისთვის შეეკერათ კომზოლი ჯიბეებით და მისი მიბაძვით ტანსაცმლის ეს დეტალი მთელმა სამეფო კარმა გადაიღო. სწორედ მამაკაცის სამოსზე გაჩენილი ჯიბის შემდეგ ქალებმა თავიანთი პატარა ტომრების დიზაინს მეტი ყურადღება მიაქციეს. მზადდებოდა სხვადასხვა ფორმისა და ზომის ტომრები, ფორმდებოდა ნაქარგებითა და ძვირფასი ან ნახევრაძვირფასი ქვებით და ბოლოს გაჩნდა ქალის პირველი სრულფასოვანი ჩანთა რედიკული. რედიკულის გამოყენება პატარ-პატარა ნივთების შესანახად პირველად მადამ დე პომპადურმა, საფრანგეთის მონარქის ლუდოვიკო მე-14-ის ფავორიტმა მოიფიქრა. ამის შემდეგ რედიკულ სახელიც გადაარქვეს და პომპადური უწოდეს. ჩანთა საკმაოდ საინტერესო ისტორია აქვს. აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ მე-20 საუკუნემდე ჩანთები ტექსტილის იყო. ყავისა და ტყავის შემცველისაგან დამზადებული ჩანთები მაშინ გავრცელდა, როდესაც ქალბატონებმა შარლებისა და მოკლევარცხნობების წარების უფლება მოიპოვეს. სამაგიეროდ დღესდღეობით ყველანაირ დიზაინის ჩანთაა ხელმისაწვდომი. აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ ამსტერდამში არსებობს ჩანთების და საფულეების მუზეუმი, რომელიც ჩანთის მთელ ისტორიას იტევს. მე-20-21 საუკუნის ორიგინალურ, კლასიკურ და თანამედროვე მოდელებს შორის დაცულია მე-17-18 საუკუნის საფულეები, მე-19 საუკუნის მაღალი წრის ქალბატონების უნიკალური ხელჩანთები და უცხო ტექნიკით შექმნილი განსხვავებული ნიმუშები. ეს ყველაზე ძვირადღირებული ჩანთა ამ სოფლიოში. მაუადის ბრილიანტის ჩანთა საფულე 1001 ღამე დამზადებულია თეთრი და ყვითელი ოქროსაგან. მოპირკეთებულია 4517 ბრილიანტით. ამ აქსესუარის შექმნას 10 იუველირი შრომა დასჭირდა. მაუადმა ეს სასწაული 3.800.000 დოლარად შეაფასა და იგი შესულია გინესის რეკორდების წიგნში. კიდევ ერთი მიზეზი ქალების მიერ ჩანთების სიყვარულისა ის არის, რომ სწორად შერჩეულ ჩანთას შეუძლია ქალი კიდევ უფრო მოხდენილი და ელეგანტური გახადოს. დღეს ქალი ცხოვრება ჩანთის გარეშე წარმოუდგენელია. ისინი დიდ ყურადღებას აქცევენ ჩანთის დიზაინს და არანაირ თანხას არ იშერებენ მის შესაძენად. ასევე აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ მამაკაცებმაც აქტიურად დაიწყეს ჩანთების გამოყენება და დღესდღეობით როგორც ქალბატონების, ისევე მამაკაცების ცხოვრებაში ჩანთა ერთ-ერთი მნიშვნელოვანი აქსესუარად იქცა. სინამდვილეში ყველა ჩანთა თავის მფლობელს ჰგავს. თქვენ ვერც კი წარმოიდგინეთ, რამდენადმე შეიძლება ქალზე მის ჩანთაში ჩაჭრეთ, რომ შეგეძლოთ. სპეციალურად ახალი დილისთვის მარიამ ჯავანაძე.